ასეცნელირო არის აქ ამოსვლა, არ გეზარება ხოლმე გასვლა. რეალურად მართლა ძალიან რთული არის რა. თან მით უმეტეს არაპროგნოზირებადი მდგომარეობა, რომ გაქან შეიძლება დღეს რაღაცა ისე ვიყო, რომ დახმარებით ჩავიდე მარტივად, შეიძლება ისე ვიყო, რომ ვერც ჩავიდე რა. თუმცა რაღაცნაირად აი როც რაღაც გინდა, ძალიან ბანალურად ჭირს ხო, მაგრამ მაინც გამოდის ისე, რომ თუ რაღაცა კონკრეტული მიზანი მაქვს, რომ უნდა გავიდე გარეთ, გავდივარ კიდეც. აქედანაც უნდა დავტოვო ტროტუარი, ანუ საფეხმავლო გზა და გადავიდე უნდა ისევ სამანქანე ზოლში სამწუხაროდ. იმიტომ რა რთული ამოსაცნობი, იმიტომ რომ არასწორად არის დაპარკინგებული მანქანა. ჯაბა, პრივედ, რა ხარ? კარგი ხარ? კარგი შე? აა. გინდაცვალ. ხო ხარ მაგ? კი, კი. ხარდა. კაი. წარმატებული, მადლობა. მნიშვნელოვანი იყო ის მომენტი, რომ აქციის დროს, როცა საქართველოს ბედი წყდებოდა და ახლაც იგივე მდგომარეობაში ვართ და მიხარია, რომ თქვენ ხართ ის ადამიანები, რომლებთან ერთადაც ვიყავი აქციაზე, ვიდექი თქვენთან ერთად და ვიძახთით ერთად წინ ევროპისკენ, შინ ევროპაში. მოვედით. აქ და ზუსტად მახსოვს დროშები ჩარჭობილი, მაღლა ეს დროშები რომ ფრიალებს და აქ დაგხვდა ნაწილი ხალხის, ნაცი ახალგაზრდები ჩვენ მივდიოდით ასე დროშებით, რომ მანუ შეუძლებელია, რომ მიმდინარე პროპაგანდის გამო ეს გამარჯვება ჩვენ ვერ მოვიპოვოთ. ხოთა შორის ხანდახან გეყრდნობის. კი, ანუ შუშუმუთები გავძლიერდით, რა თქმა უნდა, დაგვეყრდნობით.